ჩაატარეს ტრენინგი ჩვენთან ხილების ფუნქციასთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება ითქვას ყალიბდება ახლა მთელს ჩვენს სისტემაში, რაზეც მუშაობთ, მათ შორის გენერალური ინსპექციის თანამშრომლებიც. გვაინტერესებდა რა იყო მხილების ზოგადად დამამხილებლის დაცვის მექანიზმი, ფუნქცია რა იყო, როგორ მუშაობს მათთან მათ სახელმწიფოში, შეიარაღებულ ძალებში და რამდენად წაადგებოდა იგი ჩვენს თანამშრომლებს. ამასთან დაკავშირებით მოხდა მათი მხრიდან სემინარის ჩატარება, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს გენერალური ინსპექციის თანამშრომლებმა. ფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა, რადგან მათ გაგვიზიარეს საკმაოდ დიდი გამოცდილება მათი, იმიტომ რომ დიდი ხანია ესენი ამ კუთხით, ახლა წინ არიან. თუმცა ჩვენი მხრიდანაც იყო პრეზენტაცია კონკრეტულად ჩვენი სამსახურის სტრუქტურის შესახებ, რაც ასევე მოეწონათ მათ და ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან მსგავს შეხვედრებს, რომელსაც შემდგომ ძალიან დადებითი შედეგები ექნება ჩვენ უშუალო მუშაობასთან დაკავშირებით. Thank you for the invitation to Georgia and the possibility to speak about important matters such as the whistleblower function and disciplinary board. So we are very happy to be here today and thank you very much.